ვეღარ მოთხოვ მხოლოდ ახალგაზრდას და თქვათ კონკრეტულ გოგონას რო ეს მოეწონოს. როდესაც ჩვენ ვხედავთ დაწყებული რიტორიკით ძველ ბიჭობას და იმ გოგონას მამა ყავს ასეთივე. ასეთივე ყავს. ჩვენ ვხედავთ ხელისუფლებაში ძველ ბიჭობას. სად ხელისუფლებაც გვეძველბიჭება. თითქოს და ლიბერალურია, ასე და დეკლარირებულია მათგან ლიბერალიზმი, მაგრამ რეალურად კონტექსტი არის ძველბიჭური და პათოსიც არის ძველბიჭური. შენ მინახავს? შენ მინახავს? შენ მინახავს? შენ ნახა, შენ დამყალი წეღე და აღარ იცი. ასე არ შეიძლება. ისა ერთი წუთი შეწყვიტეთ ისა ბატონო. აუცილებლობა შესვენება 5 წუთით გთხოვთ ამშვიდეთ. აშა, კიდევ მოიწება დედის ჭაკი ბევრს. კარგია.